Am Videoში ჩვენ ვილაპარაკებთ სოციალურ გავლენაზე, კერძოდ კონფორმიზმზე და ვილაპარაკებთ რა არის კონფორმიზმი, რა ახდენს გავლენას კონფორმიზმზე და როგორი ფორმის კონფორმიზმი შეიძლება რომ არსებობდეს საზოგადოებაში. მოდით პირველ რიგში დავახასიათოთ თვითონ კონფორმულობა რას ნიშნავს. კონფორმულობა ნიშნავს ქცევის რწმენის ან რაიმე შინაგანი დამოკიდებულების შეცვლას სხვა ადამიანის გავლენით ან სოციალური გავლენის შედეგად. კონფორმულები ძირითადად ვართ იმ საკითხების მიმართ, რასაც ემხრობა უმრავლესობა. ანუ კონფორმულობა ნიშნავს ისეთი ქცევის განხორციელებას, რაც მოსწონს, რაც შეიძლება ბევრ ადამიანს და როდესაც ჩვენ ვართ კონფორმულები, ამით საზოგადოებაში კარგად ხდებით და ჩვენი ქცევა არ არის ამოვარდნილი სხვა ადამიანების ქცევისგან. Ამ შემთხვევაში ჩვენ ქცევაზე ახდენს როგორც არაფორმალური, ისე ფორმალური წესები გავლენას, სოციალური ნორმები ახდენს აუცილებლად გავლენას, აგრეთვე სოციალური როლი შეიძლება ახდენდეს გავლენას და მაგალითად, როდესაც სოციალური როლის დახასიათებაზე ვილაპარაკეთ, იგვახსენეთ, რომ სოციალურ როლებს წესები აქვს და შეიძლება არც კი დავსვათ კითხვები ამ სოციალური როლის წესებზე, არამედ ზუსტად ისე მოვიქცეთ, როგორც ამას ჩვენგან საზოგადოება მოელის და ეს არ გვქონდეს კარგად გააზრებული. Titul kulturas tavisi tipis ქცევები აქვს დამახასიათებელი და კონფორმულობა სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვა ქცევის განხორციელებას შეიძლება ასახავდეს. მაგრამ თავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ ადამიანი არის კონფორმული მაშინ, როდესაც ის იქცევა ისე, როგორც იქცევა უმეტესობა და თავისი ქცევით ცდილობს, რომ იყოს საზოგადოების ნაწილი და არ იყოს განსხვავებული მათგან. Კონფორმულობის ფორმები შეიძლება იყოს გამოხატული პროტესტითაც და შეიძლება იყოს გამოხატული თანმიმდევრულობითაც. ის შემთხვევა, რომელიც უკვე დავახასიათეთ, რომ ვიქცევით ზუსტად ისე, როგორც იქცევა უმეტესობა, არის კონფორმულობის ყველაზე სტანდარტული და ტრადიციული ვერსია. თუმცა ასევე არსებობს კონფორმულობის შებრუნებული ვერსია, რომელსაც ეძახიან მეცნიერულად ანტიკონფორმიზმს. ანტიკონფორმიზმის შემთხვევაში ადამიანი სპეციალურად მიზანმიმართულად იქცევა სხვანაირად, ვიდრე იქცევიან სხვა ადამიანები და ამით გამოხატავს პროტესტს. თუმცა ასეთი ტიპის ქცევა არის ასევე კონფორმული ქცევა, რადგან ანტიკონფორმიზმს განსაზღვრავს სხვა ადამიანების ქცევა. ანუ უმრავლესობის ქცევა, რადგან არის ესეთი, ამის გავლენით იქცევა მეორე ადამიანი ამის საპირისპიროდ. ამიტომ თუ ჩვენ სწორად დავგეგმავთ ჩვენს გავლენას და თუ მაგალითად ვიცით, რომ ეს ადამიანი აპროტესტებს ხოლმე იმ ქცევებს, რასაც უმეტესობა ახორციელებს, ჩვენ თუ მისგან გვინდა რაღაც ტიპის ქცევის მიღება, შეგვილია რომ დავარწმუნოთ, რომ უმეტესობა სხვანაირად ფიქრობს და ამან სწორედ ის გააკეთოს, რაც ჩვენ გვინდა. ამ შემთხვევაში ანტიკონფორმიზმი ხასიათდება იმით, რომ კონფორმული არის ეს ადამიანი მაინც, ანუ ექცევა იმ გავლენის ქვეშ, რა გავლენაც არსებობს საზოგადოებაში, მაგრამ თავის კონფორმულობას გამოხატავს საპირისპირო ქცევით. ანტიკონფორმულობის მაგალითი შეიძლება იყოს, რომ თუ პირობითად ყველას აცვია სკოლის ფორმა, ერთ-ერთმა მოსწავლემ, რომელიც არის ანტიკონფორმული, მიზანმიმართულად ჩაიცვას არა სკოლის ფორმა, არამედ რაღაც სხვა, მაგალითად ჩვეულებრივი ისეთი ყოველდღიური ტანსაცმელი და ჩაიცვას ესე ისეთ სიტუაციაში, სადაც მისგან მოელიან, რომ აუცილებლად ეცმევა ფორმა. ოღონდ ეს ყოველდღიური ტანსაცმელი, იმიტომ კი არ ჩაიცვას, რომ მისთვის კომფორტულია, მისთვის კომფორტულია ან რამე სხვა ტიპის მიზეზით არის ეს განპირობებული, არამედ ესე ჩაიცვას მხოლოდ იმიტომ, რომ გამოხატოს პროტესტი და ისე მოიქცეს, როგორც არ იქცევიან სხვები. ძირითადად ისეთ შემთხვევებში ვართ ხოლმე კონფორმულები, სადაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი ღირებულებები არ მონაწილეობს და პრინციპში ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ისე ჩავიცვამთ თუ ესე ჩავიცვამთ, იმას დავლევთ თუ ამას დავლევთ, იქ დავჯდებით თუ აქ დავჯდებით, იქით ვივლით თუ აქეთ ვივლით, ანუ თუ ჩვენთვის ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა რამეს არ აქვს და რაღაც შინაგან ძირეულ ღირებულებებთან არ არის დაკავშირებული, ამ საკითხების მიმართ უფრო მეტად შეგვიძლია რომ ვიყოთ კონფორმულები. ისეთ საკითხებში, სადაც გვაქვს ღრმა ცოდნა დაკავშირებულია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებებთან, შეიძლება გვაქვს მაგარი გამოცდილება ამ მიმართულებით და ვიცით რა შედეგს იწვევს. ესეთ საკითხებში ნაკლებად კონფორმულები ვართ, იმიტომ რომ ამ საკითხებზე მეტი გვაქვს ნაფიქრი და თუ ვატყობთ, რომ ადამიანების უმრავლესობა იქცევა არასწორად,
მაგრამ ეს საკითხი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ადამიანებისგან ამოვარდნილი არ ვიყო და ჩვენი ქცევა ძალიან გამორჩეული არ იყოს, მარტო ამ მიზეზის გამო არ მოვიქცევით ისე, როგორც სხვები იქცევიან. არამედ თუ ჩვენ ესეთ შინაგანად ძირეულღირებულებებთან არის დაკავშირებული სხვა ტიპის ქცევა, მოვიქცევით ისე, როგორც სწორად ჩავთვლით. Anu, ara konformulebi vart im sakitxebis mimart, romelic chventvis mnishvnelovania da sadats gvaqs meti tsodna an kompetentsia. Da konformulebi upro metat vart im sakitxebis mimart, romelis shesakhebats chveni ragatsa chamoqalibebuli da mnishvnelovania azri ar gagvachnia. Didi mnishvneloba chventvis ara aqs rogor movikcevit da თუ ამას საზოგადოებაც წაახალისებს და თუ საზოგადოებისთვის მისაღებია ის ქცევა, მაშინ ზედმეტად კიდე წლის ამღურევას არ ვცდილობთ ხოლმე ესეთ შემთხვევებში. მაშასადამე კონფორმიზმი რო შევაჭეროთ. კონფორმულობა ნიშნავს ისე მოქცევას, როგორც ჩვენგან ამას მოელის საზოგადოება და რაღაცა კონკრეტული ჯგუფები საზოგადოების. კონფორმულები ვართ ხშირ შემთხვევაში ისეთ საკითხების მიმართ, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ არის. შეიძლება რაღაც საკითხები არ მოგწონდეს და ვიქცეოდეთ საპირისპიროდ, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ვართ კონფორმულები, იმიტომ რომ იმ უმრავლესობის ქცევის გავლენის ქვეშ ვართ და იმათ ჯინაზე ვიქცევით საპირისპიროდ და არაკონფორმულები ვართ ისეთი საკითხების მიმართ, რომელიც მეტნაკლებად უკეთესად გვაქვს გააზრებული, გვაქვს ამ მიმართულებით მეტი კომპეტენცია და მეტი ცოდნა და ჩვენი ქცევის შედეგებზე უფრო მეტად გააზრებულად შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომელ შემთხვევაში რა მოხდება. ამ შემთხვევაში ჩვენი ქცევა შეიძლება დაემთხვეს უმრავლესობის ქცევას ან არ დაემთხვეს უმრავლესობის ქცევას, მაგრამ ორივე შემთხვევაში, როდესაც ადამიანი რაღაც საკითხს მიმართ არაკონფორმულია, ის იქცევა თავისი გააზრებული გადაწყვეტილებიდან გამომდინარე და არა მხოლოდ საზოგადოებაზე აყოლის გზით. დიდი მადლობა.